ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთის მორიგი ქველმოქმედება ორგანიზაციის წარმომადგენლები საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლებში ჩავიდნენ. კოშკასა და გუგუტიან ტკარის გაჭირვებულ და დევნილ მოსახლეობას მედიკამენტების სურსათი და კორონავირუსის პრევენციისთვის განკუთვნილი ჰიგიენური საშუალებები გადაეცათ. Მას შემდეგ, რაც საკუთარი ავარიული სახლი ომის შემდეგ სრულიად დაენგრა, სოფელ კოშკას მკვიდრი პეპელა ხიზანიშვილი უსახლკაროდ დარჩა. 12 წელია იგი დროებით თავს დის შვილის ავარიულ სახლს აფარებს, რომელიც ეგრეთ წოდებული საზღვრიდან რამდენიმე ასეულ მეტრში მდებარეობს. უსახლკარობასთან ერთად მას ჯანმრთელობის პრობლემებიც აწუხებს. დაავადებები, რომლებიც აქვს, მუდმივ მედიკამენტოზურ მკურნალობას საჭიროებს. გაჭირების გამო კი ხშირად ექიმისგან გამოწერილ წამლებს ვერ ყიდულობს. ხიზანიშვილი დღეს ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთის წარმომადგენლებმა მოინახულეს და საჭირო მედიკამენტები გადასცეს. Су ჩამოვარდნილია, შიფერი არა აქვს არაფერი. ვინც კი მოვა, ყველა მეუბნება იმას. Ара, იმანო, სოციალურმა მუშაკმა მითხრა, მაცივარი გააქვს. Აი, მაცივარი ჩემი ეს არის. Пури, აი, ეს ამაცვი. Აი, ეს. Са ცხიმი და რამე, აი, ეგ არის. Мне არანაირი დახმარება არ მაქვს, ესე არ მაქვს, გამოტყופי ხალი ვარ. თირკმელები მაწუხებს. თეაქრები მაქვს, ნაღვლის ბუშტი ამოღებული მაქვს და აი სულ იმაში ვარ რა. თუ მუშაობდი სადღაცას აი რაღაცა ისა გავხდებოდა ცუდა თვინ მომცემდა ფულს, ხო? აი ესე გაჭირვები თავ ცხოვრობ. აი ახლა თქვენი დახმარებით და ამ ორგანიზაციამ მომაწოდა წამალი, რომელიც მართლა მესაჭიროება და აი მადლობის მეტი არაფერი არ მეთქმის. სოფელ კოშკას მოსახლეობის გარდა ცენტრი აფხაზეთის წარმომადგენლებმა მედიკამენტების სურსათი და კორონავირუსის პრევენციისთვის განკუთვნილი ჰიგიენური საშუალებები გუგუტიან ტკარის მოსახლეობასაც გადასცეს. საქველმოქმედო ცენტრის წარმომადგენლებმა დახმარება საოკუპაციო ხაზთან მცხოვრებ მოსახლეობას და დევნილობაში მყოფ ოჯახებს გაუწია. სოფელში ძალიან გაჭირებული ხალხი ცხოვრობს. ელემენტარული პენსიონერები, ავანტყოფები მინც არიან, მხოლოდ იმას ფიქრობენ, რომ თავიანთი ყოველდღიური წნევის წამლები იქნება, შაქრის წამალი იქნება თუ რაღაცა რა, რაც ყოველდღურად სჭირდებათ, ის მედიკამენტები შეიძინონ და სიმართლე რომ გითხრათ, არც კი ფიქრობენ, ისედაც გაძვირდა ეს პირბადეები აფთიაქებში და ხალხი ამის გულისთვის არ ხარჯავს თანხას. ჩემი ყოფნა ერა ყოფნარი. სულის მიდგია მეცვალებისაც უდავთ. ვერც ფეხზებდგები, ვერც დავდივარ არაფერი. ყველაფრი დიდი მადლობელი ვარ, დიდი რომ პატივს რომ ცემთ და რომ მოდიხარ და რავი. დედამყამ ავანტყოფი, ვერ ვაყენებ ვერაფერსა, აბარა ვერას ვერცა ჩამს ვერაფერი. ეს წამლებსა, ყიდილომ ხომ წამლებსა, ხან 10 ლარს ვაძლევ, ხან 15 ლარს ვაძლევ წამალში. არა გავაკეთო რა ვქნა, ძმო, ესე მყავჩორდინა ესე სულ. ვერ ვაყენე მერაფერი. ღმერთო გაგახარო თქვენაც მო, სულ მწანე გატარო ღმერთო. ეს არის უმაღლესი რამე, რაც ჩემი წინა და ჩვენი ოჯახში. აღნიშნული აქცია პროექტის COVID-19-ის პრევენცია და რეაგირება კონფლიქტით დაზარალებულ რეგიონებში ფარგლებში მოეწყო. მათი მიზანია COVID-19-ის რისკების შემცირება კონფლიქტით დაზარალებულ თემებში. საქველმოქმედო ცენტრი აფხაზეთი ქვეყნის მასშტაბით თითოეულ რეგიონში 40 თემში მაცხოვრებელ ბენეფიციარებს ეხმარება. ცენტრი აფხაზეთი ახორციელებს თავის დაკისრებულ მოვალეობას ჰუმანიტარულ მისიას COVID-19-ის პროექტის ფარგლებში მისგან გამოწვეული ზარალის აღმოსაფხვრელად. ამ შემთხვევაში გათვალისწინებულია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკისა და ცხინვალის რეგიონის 80 სოფელი, საზღვრისპირა სოფელი, დევნილთა ჩასახლებული კოლექტიური ცენტრები, შერჩეული არის 200-მდე ბენეფიციარი, განკვლევის შედეგად გამოკვლეული იქნა 200-მდე ბენეფიციარი, რომელსაც აღმოუჩნდება დახმარება სასურსათო პაკეტით, ჰიგიენური პაკეტით და ასევე წამლებით, რომელი ბენეფიციარებიც გამოკვლევის შედეგად გამოვლინდა, რომ იყვნენ ლოგინის მიჯაჭვულები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და მათზე დღევანდელ დღეს ცენტრი აფხაზეთის მიერ მოტანილი იქნება ეს დახმარება. აღნიშნული პროექტი ეხმარება აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში დევნილთა კოლექტიურ ცენტრებში მცხოვრებ დევნილებს და ამავე სოფლებში მოცხოვრებ ადგილობრივ მოსახლეობას, რათა შეამციროს COVID-19-ით გამოწვეული უარყოფითი ზეგავლენა მათზე. ცენტრი აფხაზეთი პროექტს შავი ზღვის ნდობა რეგიონული თანამშრომლობისთვის ჯერმან მარშალ ფონდის ამერიკის შეერთებული შტატების შავი ზღვის პროგრამის დახმარებით ახორციელებს.